ეთერში საუბარი. აი მე ვისმენდი, როდესაც თქვენ ამბობდით, როცა ტიროდით დაკრძალვის დღეს, რომ პუტინი არის მკვლელი და თქვენი სიტყვები იცით როგორი იყო? აი მე გეტყვით ჩემს ემოციას და ჩემს რეაქციას იმ დღეს ჩემს გვერდით ადამიანები, ვინც იყვნენ, ყველანი ვსაუბრობდით იმაზე, რომ დღეს ალბათ ყველა დედას თავისი მოზარდიშვილი აქ უნდა ყავდეს, რომ სამშობლო სიყვარული ასწავლონ. აი ასეთი ფრაზები ითქვა ჩემი კოლეგების და ჩემი მეგობრების მხრიდან, იმიტომ რომ აი ეს თქვენი სიტყვები იყო ძალიან ძალიან მძიმე მოსასმენი და ძალიან ემოციური ყველასთვის. პუტინი მკვლელია, თქვენ პირადად ადანაშაულებთ რუსეთს, რუსეთის პრეზიდენტს, რომელზეც აი დაკრძალვის დღეს საუბრობდით, თუ ადგილობრივ ხელისუფლებას ცხინვალის და დაგემშთობებით, ქალბატონო რუსთა. რა თქმა უნდა, პუტინს ვადანაშაულებ, იმიტომ რომ ოსებს არაფერი არ შეუძლიათ პუტინის გარეშე, რუსეთის გარეშე ოსებს არაფერი არ შეუძლიათ. იმიტომ ვაცხადებდი, რომ პუტინი არის მკვლელი და ის ოსებიც მისი დაქირავებული მკვლელები არიან. ქალბატონ რუსთან, რომ გავრცელდა ინფორმაცია თქვენ იმ დღეებში, ალბათ ცხადია მედიისთვის, არც მიგიდევნებიათ რა თქმა უნდა თვალი, რომ თითქოს ლექსიედო ჯიბეში არ ჩილს, ეს მართალია ინფორმაცია თუ უბრალოდ მე იყო ეს ნამდვილად ასეთი ფაქტი იყო? კი, ნამდვილად ლექსიედო ჯიბეში. ჩემ შვილს სხვა ვერაფერი ვერ უპოვეს, ნარკოლოგიურ შემოწმებაზე წაიყვანეს. შემდეგ სოფელში მივიდნენ, ბებიასთან სახლი გაჩხრიკეს, თურმე უკვე არის გარდაცვლილი ჩემი შვილი, მერე დაიწყეს სამხელის ძებნა. რომ მივიდნენ იქ სოფელში, ბებიას კითხეს, იარაღი გაქვთო? დიახ. დაუწყეს იარაღის ძებნა, მთელი სახლის უგაჩხრიკეს, ვერაფერი რო ვერ იპოვეს, რაღაცა ძველი ფეხსაცმელები, ბათინკები, სამხედრო ბათინკები, რომელიც ბარვის დროს ეცვა ხოლმე ჩემ უფროს ბიჭს, და ერთი სამხედრო შარვალი ის წაიღეს. ვერანაირი სამხელი რო ვერ იპოვეს, უპოვეს ჩემ შვილს ჯიბეში ლექსი. ჯიბეში კი არა, უფრო სწორედ საფულეში ედო ხოლმე ის ლექსი ჯარისკაცზე, და ის ლექსიც ისე გამწარდნენ, რომ თვითონვე გამოაქვეყნეს ის ლექსი. აი მე მიდევს წინ ახლა ეს ლექსი, ამ ლექსის სტროფები. ცინკის კუბოსთან, როდესაც მოვა თვალცრემლიანი მშობელი დედა, ვთხო მწარეცრემლით, ნუ დამიტირებს, რადგან ვაჟკაცი ბრძოლაში კვდება. აი ეს ინფორმაცია გავრცელდა იმ დღეებში და ხო, ნუ აი ძალიან მძიმეა. ჩემთვისაც არ არის ადვილი, რომ თქვენ პირდაპირ ეთერში დაგისვათ ახლა კითხვები და სამომავლო შერიგებაზე და პროცესი როგორ წარმოგიდგენიათ, ამაზე გესაუბროთ, როცა ორი დღის წინ დაკრძალეთ თქვენი შვილი. გმირი შვილი აჩუქეთ თქვენ საქართველოს და მადლობას გიხდით მისი გაზდისთვის. მადლობას გიხდით, რომ ასეთი არჩილ ტატუნაშვილი ყავდა ჩვენ ყველას. სამწუხაროა, რომ მისი სიკვდილის, მისი მკვლელობის შემდეგ გავიცანით ჩვენის და არ ვიცოდით, როგორი შვილი ყოლია ჩვენს ქვეყანას. მადლობა თქვენ ამ ყველაფრისთვის, ქალბატონო რუსუდან. მადლობა თქვენს ოჯახს. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. კარგად ჯანდებით.